როდესაც საბაბი გაქვს და ეჭვიანობ, მაინც ითვლები ეჭვიანად. როდესაც საბაბი გაქვს, ხო, ძალიან ისეთი თემა, ცალკე გადაცემის თემა, ასე ვიტყოდი, ხო? თქვა რაღაცა მოხდა. ხო, აი, ჩემი აზრი ასეთია. ეს მხოლოდ ჩემი აზრია, თქვენ შეგიძლიათ გაიზიაროთ და შეიძლება არა. ვთქვათ, რაღაც მოხდა, ხო? აი, აღმოჩნდა, რომ შენმა მეწყვილემ გიღალატა. და ძალიან ტკივნეულია ეს, ძალიან. სტრესის შკალაში ერთ-ერთი ყველაზე დიდი ბალი, აი, სიკვდილის ტოლფასი ბაკულა აქვს ღალატს, სხვათა შორის, ხო? აი, ფაქტიურად იგივე ნაირი კიბილი და სტრესია, ხო, ამ დროს. და მხოლოდ შენ თვითონ წვეთ რა გააკეთო. ან ადამიანს პატიობ და ივიწყებ იმას, რაც მოხდა. იმ შემთხვევაში თუ მასაც უნდა და ითხოვს პატიებას და შენც ხვდები, რომ არ ხარ მზად, რომ ამ ადამიანს დაშორდე და აგრძელებ ცხოვრებას ერთად. მაგრამ ამას აზრი აქვს მხოლოდ მაშინ, როდესაც ადამიანთან ცხოვრებას აგრძელებ იმისთვის, რომ ის გიყვარს და სიამოვნებისთვის და სიამტკბილობისთვის და არა იმისთვის, რომ ის ყოველწუთას დასაჯო, ყოველწუთას გაუხსენო, ყოველწუთას გააკონტროლო, ყოველწუთას აი, ნუ, ცხოვრობ ადამიანთან და სჯი, მაგრამ მხოლოდ იმას კი არ სჯი, შენ თავსაც სჯი, იმიტომ რომ ეს არის რაღაცა გაუთავებელი ნერვების წეწვა ორივე მხრიდან. ხო, სამწუხაროდ ძალიან ხშირად ხდება ხოლმე ასეთი რაღაც შემოკარგება. ძალიან ხშირად. და მე თვითონაც გამოვლილი მაქვს ასეთი პერიოდი, ხო? ჩემი აზრით, თუ კარგი ეს როგორღაც გადაიარეთ ეს ერთხელ, ხო? თუ ეს მეორეთაც მეორდება, ხო? ეს იმას ნიშნავს, რომ ის ადამიანი არის ასეთი და ის ადამიანი ასე მოიქცევა. ხო, შენ არ ვიცი, რაც არ უნდა თაფლი გესვას და იავარდი გდიოდეს პირიდან და რა ვიცი, სუპერ პუპერ ლამაზი სექს ბომბა და დიასახლისი და არ ვიცი, ყველაფერი ერთ ფლაკონში იყო, ხო? არის ადამიანი, რომელსაც აქვს არ ვიცი, მაგალითად ასეთი სცენარი ცხოვრებისეული, ხო? სხვათა შორის მithkwams და გავიმეორებ, ერთ კაცთან ვმუშაობდი და ესეთი პრობლემით მოვიდა ადამიანი, რომ არ ვიციო რა მემართებაო, ესე იგი, ქალთან ვიწყებ ურთიერთობას, სიყვარული, რაღაცა ძალიან კარგი, მშვენივრად ყველაფერი, ვქორწინდებით, მერე 3 წელი გადის და აი, რა ვიცი, თითქოს აი რაღაცა, აი, ხო, რა ვიცი, ღამე 10 საათი რომ მოვა და რომ უნდა დაბნელდეს. აი, 3 წლის მერე აი ესეთი რაღაცა მემართება, რომ საერთოდ ინტერესი მიქრება, ვიცი რომ უნდა დამთავრდეს ეს ურთიერთობები და სხვა ადამიანი ჩნდება. თანაც ერთხელ კი არა, მეორედ, მესამედ და უკვე მიხვდა, რომ თავის თავში არის პრობლემა და არა იმ ქალებში, რომელსაც ის ირჩევს, ხო? და ღრმა ანალიზის შედეგად აღმოვაჩინეთ ასეთი რაღაც, რომ ის კაცი ბავშვობაში იყო 3 წლის, როდესაც мама მიატოვა და რაღაცნაირად დარჩა, აი ეს საერთოდ ფსიქოლოგიაში არსებობს ასეთი მცნება, როგორც თარიღის მცნება, ხო? და რაღაც ერთი და იგივე თარიღზე, ან ერთი და იგივე პერიოდის შემდეგ ერთი და იგივე რაღაცა რომ მეორდება. და აი ეს იყო რაღაცნაირად მის ქვეცნობიერში ჩარჩენილი და აი ასეთ მის ქცევას იწვევდა. ეხლა ის ქალები, რომლებიც ხვდება ამ მამაკაცს, ხო, იმან რა გააკეთოს, როდესაც ამას ესეთი პროგრამა აქვს? ანუ რისი თქმა მინდა, იცით, რომ თუ ადამიანი ამას მეორედ აკეთებს, ის კიდევ გააკეთებს ამას და მხოლოდ შენ თვითონ ირჩევ, რომ მაინც გინდა მასთან ყოფნა, რა უშავს ამაზე თვალს დახუჭავ, იმიტომ რომ უამრავი დადებითი მხარე აქვს ამ ადამიანს, ხო, ასეც ხდება ხოლმე. მაგრამ თუმცაღა, რაც არ უნდა თვალი ხუჭო, მე ვფიქრობ, რომ ნებისმიერ ადამიანს, ქალსაც და კაცსაც, მეწყვილეს ღალატი ძალიან აწუხებს, ძალიან მტკივნეულია და რაც არ უნდა იტყუოს თავი, მაინც ბოლომდე ვერ მოიტყუება და შინაგანად ანგრევს თავის ფსიქიკას. ჩემი აზრია ესეთი. რა ვიცი, შენ თქვენ თუ სხვა აზრის ხართ, შეიძლება იყოთ ამ სხვა აზრის, ხო? თუ არა, და მაშინ ცილდები ამ ადამიანს. მაგრამ სამწუხაროდ არის ხოლმე ისეთი მომენტებიც, რომ აი, იცი რომ უნდა დაცილდე, იცი რომ კარგი არაფერი გამოვა, მაგრამ ვერ ცილდე.
იმიტომ რომ არ ვიცი, გეშინია მარტო დარჩენის, გეშინია უფლობის, კიდევ რაღაცა განათხოვარის, ან ცოლ განაშვების სახელის და კიდევ ათასი რაღაცა სისულელის, რომელიც რომ სინამდვილეში საშიში არ არის, ხო? არც ერთი ადამიანი ამის გამო არ მომკვდარა, არ დარჩენილა, არ ვიცი, ულუკმაპუროდ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ.